მეჩქარა მოაბრუნე. ვარსკვლავი გავხდი დღეს, მიხარია ძალიან. ძალიან მიხარია. სიმღერას დავიწყებ თუ სიმღერას დავიწყებ. იავნანა. გიმდა რო გიმღერო? შენ გიმღერი, შენ რო გიგძინავ. შენ რო გძინავ, შენ. არ გძინავს ხიზლათ. აბა, აბა, ბიჭო, და დანე და დაგვაძინე. დანე, დანე. ალბათონ ეს იავნანა რატომ გაგახსენდათ? შენ რო გძინავთ თქვენ ახალგაზრდა? ჩვენ გძინავს, ალბათ გვეთყობა რამე რო გძინავ? არ გძინავთ ვისთვის არის? საზიზღრები რატომ? ცხვენია ზიზღრები. მეცხრე და მაესტროსი. რატომ ცხვენია? იმიტომ რომ სამარცხინოები ხარ და აკეთეთ რაც სასწაულები გააკეთეთ. მიიხედეთ უკან და კიდე ცოტა ხანი რო გავაკიდე უფრო კარგად. ახალა ის ხომ არ გაუკეთებიათ სასწაულს? აბა, არაფერი არ გაუკეთებიათ მაგათ. თქვენ აკეთებთ, თქვენ აყვავეთ ეს ქვეყანა. არა, მე ისა ვარ საფრანგეთიდან. ეს ხსმენიათ? არაფერი არ მსმენია. ან ბაჩო ახალა. ცუდი, არაფერი არ მსმენია, ცუდი. არა, არასდროს, კარგის მეტი არაფერი. თქვენ ხსმენია და აბეჯითებთ, ამტკიცებთ, ამტკიცებთ. თქვენ ხო დამტკიცეთ უკვე თქვენ. მაგრამ ნახოთ, ვინ დამტკიცებს კიდევ სხვა თქვენს გარდა. თქვენს გარდა ის სხვა საზოგადოება. თქვენი საზოგადოება სხვა, ვინც არის კიდე ვინც დაამტკიცებს ნახე. საგვარი თუ შეიძლება, ბაბატონო. მაკირინე, მაკირინე ვარ. რა ქვარი ხარ? სული კითხე. შენ ის სული კითხე.